გამართლა თუარა საზოგადოებრივ სამუშაოებზე დასაქმების პროგრამა მამოქმედებიდან ერთი წლის თავზე მოამბე დასაქმებულთა სტატისტიკით და მიმართვიანობით დაინტერესდა. როგორც ირკვევა, პირველ ეტაპზე შრომისუნარიან სოციალურად დაუცველ მოქალაქებზე გათვლილი პროგრამის მიმართ ინტერესი თავიდან დიდი იყო, საბოლოოდ კი სხვადასხვა საზოგადოებრივი სამუშაოთი 30,000-მდე ადამიანი დაკავდა, მათგან 3,500 პროგრამიდან ჩაიხსნა და ეს მაშინ, როცა პროგრამა 250,000-მდე მოქალაქეზეა გათვლილი. მიუხედავად იმისა, რომ პროგრამაში ჩართვის ის ფონზე სოციალური შემწეობები და სხვა შეღავათები 4 წლით მაინც ნარჩუნდება, პროგრამის მიმართ დაბალი ინტერესის ერთ-ერთ მთავარ მიზეზად სწორედ სოციალურად დაუცველი კატეგორიისთვის განკუთვნილი დახმარებების დაკარგვის საფრთხე სახელდება. მე7 კლასის მათემატიკის სტუდენტი ვარ, მოგაცხდეთ, რომ თეა გაბროშვილი უკვე მე6 თვეა სოციალურად დაუცველი პირების დასაქმების პროგრამაშია ჩართული. ის ოქროყანაში მდებარე 21 სკოლაში ბიბლიოთეკარის დამხმარედ მუშაობს და როგორც ამ პროგრამაში ჩართული, ყველა სხვა ბენეფიციარი ხელფასის სახით 300 ლარს იღებს. ბიბლიოთეკარის დამხმარეს შტატი დირექციამ სპეციალურად სოციალურად დაუცველთა დასაქმების მიზნით დაამატა. ამავე მიზნით სკოლაში გაჩნდა ელექტრიკოსის და დარაჯის პოზიციები. სკოლა მაიყვანა დამატებით 2 დამლაგებელიც. აქ სულ 5 ბენეფიციარია დასაქმებული და მათი ნაწილისთვის ეს პირველი სამსახურია. როგორც ისინი ამბობენ, ამ პროგრამამ მისცათ მეტი, ვიდრე ეს 300 ლარია. პირველი სამსახურია, ძალიან კმაყოფილი ვარ ამ პროექტით. სხვებსაც ურჩევ, რომ დაიწყონ და იმუშაონ. ამ პროექტმა მომიტანა, რა თქმა უნდა, ხელფასი, ის რა ქვია და უფრო მეგობრული კოლექტივი არ ძალიან კარში ვგავარ და ვაკონტროლებ ნაკაც. უცხო თუ შემოვიდა ვიწერ, ან გაიპარონ ბავშვები კარიდან, ვამოწმებ მაგ ყველაფერს. ამ პროექტმა ჩემო კარგო მომცა რაღაც ცხოვრების პატარა სტიმული 300 ლარი არის, მაგრამ ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის რაღაც არის. სოციალურად დაუცველთა შრომის უნარიანი ნაწილის საზოგადოებრივ სამუშაოებზე დასაქმების პროგრამა გასული წლის მარტში ამოქმედდა. ხელფასის მიუხედავად დასაქმებულებს მომდევნო 4 წლის განმავლობაში უნარჩუნდებათ სოციალურად დაუცველის სტატუსი, მასზე მიბმული ფულადი და სხვა სახის დახმარება. პროგრამის შედეგად 30,000-ზე მეტი ადამიანი დასაქმდა, თუმცა მონიტორინგის შედეგად სახელმწიფომ 3,500 პირი პროგრამიდან გათიშა და ხელფასის შეუწყვიტა. საზოგადოებრივ სამუშაოს მიღმა დარჩენილებს კი მოიხსნათ ის უპირატესობები, რომლებითაც სამსახურის პერიოდში სარგებლობდნენ: 4-წლიანი გარანტირებული სტატუსი. ახლა მათ სოციალურ-ეკონომიკურ სტატუს ყოველწლიურად შეამოწმებენ. მსგავსი მიდგომა მოქმედებს ყველა იმ შრომისუნარიანი სოციალურად დაუცველი მოქალაქის მიმართ, რომელსაც დასაქმება არ სურს. თუმცა მიღებული გადაწყვეტილების შეცვლა მათ ნებისმიერ დროს შეუძლიათ. ამ პროგრამას შეუძლია რომ ითამაშოს ძალიან კარგად ხიდის როლი შეასრულოს უმუშევრობიდან ღია შრომის ბაზარზე დასაქმებამდე. აიდენტიფიცირებული იქნა ისეთი სამუშაო ადგილები, რომლებიც თავისი ეფექტურობით არ იყვნენ გამორჩეული, ან არ ხდებოდა დაკისრებული სამუშაოების ეფექტურად შესრულება. შედეგად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გარკვეული რაოდენობა სამუშაოს ამ სოციალურ დაუცველებისა გამოთიშოს შოთა პროგრამას და მათ ნაცვლად არსებულ სამუშაო ადგილებზე დაგვესაქმებინა სხვა სოციალურად დაუცველი ადამიანები. საზოგადოებრივ სამუშაოზე ბენეფიციართა დასწრებას და მათ საქმიანობას მონიტორინგის სამსახური ამოწმებს. ყოველგაცდენილ დღეზე სახელმწიფო მათ ხელფასიდან შესაბამის თანხას აჭრის. სოციალურად დაუცველთა დასაქმების პროგრამის მუშაობა მთავრობის სხდომაზეც შეაფასეს. სოფლის მეურნეობის მინისტრის განცხადებით, გარკვეულ შემთხვევებში ბენეფიციარები დაწინაურდნენ და ისინი ხელმძღვანელობამ ძირითად შტატშიც კი გადაიყვანა. დღესაც ღია ვართ, როგორც სატყეო სააგენტოს, დაცული ტერიტორიების სააგენტოს და სხვა მიმართულებით ჩავრთოთ დაინტერესებული ადამიანები და მივცეთ მათ საშუალება დასაქმების. საზოგადოებრივი საქმიანობები არის ერთი პირველი ეტაპი, როდესაც ხდება ადამიანების სამუშაო ბაზარზე ბაზართან მიახლოება, ანუ უნარების გაუმჯობესება, გარკვეული გამოცდილების დაგროვება და მომზადება იმისთვის, რომ საბოლოოდ უკვე გრძელვადიანად და სტაბილურად ადამიანების დასაქმება მოახერხოთ კერძო სექტორში.
საქართველოში მიზნობრივ სოციალურ დახმარებას 600,000 ადამიანი იღებს. მათგან შრომის უნარიანია 240,000 პირი. როგორც ირკვევა, დასაქმების მსურველთა რაოდენობა დაბალია. ექსპერტთა ნაწილი ამბობს, რომ სოციალურად დაუცველთა ფენის შემცირების ერთ-ერთი მთავარი საშუალება მათი პროფესიული გადამზადება. ასევე სახელმწიფომ პრიორიტეტად უნდა აქციოს რეგიონებში დასაქმება, რაც დედაქალაქის განტვირთვას შეუწყობს ხელს. ევროპულ გამოცდილებასაც უნდა მივიზიდოთ და იქვე თქვენ თითქმის მოქმედებს ეგრეთ წოდებული უცხოეთის სწავლების კვალიფიკაციის ამაღლებისა და გადამზადების კურსები და სახელმწიფო მიმართულებით გარკვეული ხარჯებიც უნდა დაიღოს იმისათვის, რომ ამ ადამიანებმა თქვენ დროსტეხი აღუსვან. დასაქმების პროგრამაში ჩასართავად სოციალურად დაუცველმა პირებმა სოციალური მომსახურების ან დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო სააგენტოს სერვის ცენტრებს უნდა მიმართონ, რომელთა ფილიალები ქვეყნის ყველა რეგიონშია განთავსებული.